გასულ ღამეს ისრაელმა ჩრდილოეთ ღაზაში ჯაბალიას ლტოვილთა ბანაკში მეჩეთზე ავიაიერიში მიიტანა, დაიღუპა და დაიჭრა რამდენიმე ადამიანი. 11 ადამიანის, მათ შორის 3 ბავშვის ცხედარი, ახლო მდებარე დეირ ელ-ბალაჰის საავადმყოფოში გადაასვენეს. ფიქრობ, თავისუფლად შეგვიძლია იმის თქმა, რომ დღეს 2 მილიონი ადამიანი გადარჩა. აქ ყოველდღე იბრძვიან გადარჩენისთვის, მიუხედავად იმისა, რომ არ არსებობს უსაფრთხო ადგილი, სადაც თავს შეაფარებენ. ამის შესახებ ჩვენც არაერთხელ გვითქვამს. მთლიანად განადგურებულია სახლები, მანქანები, სატვირთო მანქანები, გზები. სკოლების დიდი ნაწილი დანგრეულია. ღაზაში არ არსებობს არც ერთი უნივერსიტეტი, რომელიც ჯერ კიდევ მთელია. დეირ ელ-ბალაჰში საქველმოქმედო ორგანიზაცია მოსახლეობას საკვებს ურიგებდა. ქალაქის ცენტრში უამრავმა ადამიანმა მოიყარა თავი, მათი უმეტესობა ბავშვი იყო. ღაზაში ურთულესი მდგომარეობაა, მოსახლეობის დიდი ნაწილი შიმშილის ზღვარზეა.